Rusia activisti romelit საქართველოში არ შემოუშვეს ევროპარლამენტს მიმართავს Maxim Ivantsovმა წერილები პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრსაც გაუგზავნა. Პუტინის რეჟიმის მოწინააღმდეგე აქტივისტი საქართველოს ხელისუფლებას თხოვს შეწყვიტონ ანტისაომარი პოზიციის მქონე მოქალაქეების ქვეყანაში არ შემოშვება. Ivantsovი ლიეტოვიდან ქუთაისში ჩამოვიდა, თუმცა ქვეყანაში შემოსვლის უფლება არ მისცეს და უნგრეთში უკან გააბრუნეს. Ivantsovს ესაუბრა ნატალი ჯახუტაშვილი და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება გისმენ ნატალი რას ყვება შენთან რუსი აქტივისტი Rusi სამოქალაქო აქტივისტი, რომელიც გამოირჩევა ანტიპუტინისტური განწყობებით და რომელიც ქართულმა ოცნებამ საქართველოს ტერიტორიაზე არ შემოუშვა თებერვალში დახმარებას, დასავლელ პარტნიორებს თხოვს Maxim Ivantsovი წერილობით მიმართავს კონკრეტულად ევროკომისიას და ევროპარლამენტს, რომ დაინტერესდნენ მისი საკითხით, ის აღნიშნავს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უხეშად დაარღვია მისი უფლებები და უკანონო ქმედებები განახორციელა მისი მისამართით, როდესაც სრულიად უარ Argumentot, ყველანაირი ახსნა განმარტების გარეშე, ქართულმა სამართალდამცავმა სტრუქტურებმა მას არ მისცეს უფლება, რომ დარჩენილიყო საქართველოს ტერიტორიაზე. Maxim Ivantsovს რუსეთის ფედერაციაში აქამდე ჰქონდა საკუთარი არასამთავრობო ორგანიზაცია, თუმცა მას შემდეგ, რაც უკრაინაში ომი დაიწყო, პუტინის რეჟიმმა მისი ორგანიზაცია უცხო აგენტების სიაში განათავსა და შესაბამისად Maxim Ivantsovი იძულებული გახდა, რომ მისი ორგანიზაციის ლიკვიდირება მოეხდინა. Ის ყვება, რომ ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე არ უშვებენ რუსეთის მოქალაქეებს, რომლებიც ღიად უპირისპირდებიან პუტინის რეჟიმს, საჯაროდ აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას, მაგალითად მხარს უჭერენ უკრაინას და ღიად გამოდიან ომის წინააღმდეგ. გარდა ამისა, ჩვენ ცოტა ხნის წინ საკმაოდ სკანდალური ინფორმაცია მოგვაწოდა არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფალი რუსეთის დამფუძნებელმა იგორ კუროპტევმა, როგორც ირკვევა 2022 წლის აპრილში ძალოვანმა სტრუქტურებმა გააბრუნეს რუსეთის ფედერაციაში რუსეთის ის მოქალაქე, რომლის წინააღმდეგაც აღძრული იყო და შეკერილი პრინციპში საქმე, იმის გამო, რომ ისიც ასევე საჯაროდ გამოდიოდა პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ. Და როგორც იგორ კუროპტევი ჩვენთან საუბარში ყვება, რაღაცა პერიოდის განმავლობაში ეს ადამიანი იმყოფებოდა საქართველოს ტერიტორიაზე, თუმცა მოულოდნელად საქართველოს ძალოვანი უწყებების წარმომადგენლებმა ის დააკავეს, გაიტაცეს, შეიძლება ასე ითქვას, და გადასცეს რუსულ სპეცსამსახურებს. მას შემდეგ კი, რაც ამ ადამიანს მოუწია ისევ გადასვლა რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე ძალოვანმა სტრუქტურებმა, უკვე იქაურმა ძალოვანებმა, ის მაშინვე ჩასვეს ციხეში და მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე არის აღძრული ტერორიზმის ბრალდებით. ეს ადამიანი ამ დრომდე იმყოფება რუსეთის ფედერაციის ერთ-ერთ სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. Ცნამდვილეში ჩვენ არ გუშვებენ იმის გამო, რომ ვაგროვებდით ხელმოწერებს ომის მოწინააღმდეგე საპრეზიდენტო კანდიდატის ბორის ნადეჟდინის სასარგებლოდ. Საბოლოო ჯამში ეს კანდიდატი არ დაუშვეს არჩევნებზე, მაგრამ ამასთანავე სახელმწიფო უშიშროების სამსახური საქართველოში დაინტერესდა ჩვენი ინიციატივით. ჩვენ თბილისის ცენტრში გვაქვს სივრცე, სადაც ვატარებთ სხვადასხვა ღონისძიებებს ადამიანების უფლებების დაცვის კუთხით, და სწორედ იქ დაიწყეს მოსვლა უშიშროების სამსახურის თანამშრომლებმა. Ჩვენი ორგანიზაცია რუსეთში უცხოურ აგენტებად შერაცხეს 2018 წელს და მაშინ მოხდა მისი ლიკვიდაცია. ჩვენ გავაგზავნეთ ევროკომისიაში საბუთები, რომელიც მოწმობს ადამიანის უფლებების დარღვევაზე საზღვრის გადაკვეთისას. ჩვენ რამდენიმე შემთხვევა შევაგროვეთ და იმედი მაქვს, რომ ეს წერილი გამოყენებული იქნება მოლაპარაკებების დროს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ. მესევე იმედი მაქვს, რომ საქართველოს შეასრულებს რეკომენდაციას და მოხვდება ევროკავშირში. გარდა რუსეთის მოქალაქეების არ შეშვებისა, მე დავწერე კიდევ სხვა მიზეზებიც, რომლებიც მნიშვნელოვანია საქართველოს მოსახლეობისთვის. Მაგალითად, პოლიციის თანამშრომლები რთავენ კამერებს, როდესაც ეს საჭირო იყო და როდესაც არა, უბრალოდ თიშავდნენ ან სხვა მხარეს ატრიალებდნენ. მოგიყვებით კიდევ ერთი პოლიტიკური საქმის შესახებ. აქ საუბარი არა არ შეშვებაზე, არამედ ადამიანის გატაცებაზე. ეს არის ილკინ მელიკოვი, რომელთანაც 2022 წლის აპრილში საქართველოში ყოფნისას მივიდნენ სამართალდამცავი ორგანოების თანამშრომლები. ის დააკავეს, წაიყვანეს ძალდატანებით ზემო ლარსის გამშვებ პუნქტთან და ასე გააძევეს ქვეყნიდან. მოტყუებით, მეორე მხარეს მას რუსი ძალოვნები ელოდნენ, რომლებმაც ის დააპატიმრეს და წაიყვანეს ციხეში. ზემო ლარსზე ის ყოველგვარი პროტოკოლებისა და ფორმალობების გარეშე მიიყვანეს.
იძულებით დააწერინეს, რომ საკუთარი ნებით კვეთდა საზღვარს. ეს ადამიანი ამ დრომდე დატყვევებული ყავს პუტინის რეჟიმს. მის წინააღმდეგ საქმე ტერორიზმის ბრალდებითაა შეკერილი და ეს ერთ-ერთია იმ ასობით საქმიდან, როდესაც რუსეთი მსგავს ბრალდებებს უყენებს იმ მოქალაქეებს, ვინც საჯაროდ და ხმამაღლა გამოხატავს საკუთარ ანტიპუტინისტურ განწყობებს. საქართველოში კი მათ გაურკვეველი მიზეზებით თავშესაფარზე უარსებობენ. Ქართული ოცნების ლიდერებს არ აქვთ კითხვაზე პასუხი, რატომ არ უშვებს საქართველოს ხელისუფლება ქვეყნის ტერიტორიაზე რუსეთის იმ მოქალაქეებს, მედიის იმ წარმომადგენლებს რუსეთიდან, რომლებიც უპირისპირდებიან პუტინს და ვინც არ არის ლოიალურად განწყობილი კრემლის მიმართ. სამაგიეროდ დღეს დილიდან ქართული ოცნების ლიდერები ამტკიცებენ, თითქოს პრესა არის თავისუფალი საქართველოში, ოპოზიციაში კი ძალიან კარგად ხედავენ რეალურად როგორი მედია გარემოა დღეს ქვეყანაში. ისინი იხსენებენ მაგალითად ნიკა გვარამიას кейს, რომელიც ხელისუფლებამ დააპატიმრა მხოლოდ იმის გამო, რომ ნიკა გვარამია ჟურნალისტურ საქმიანობას ეწეოდა. ასევე იხსენებენ 5 ივლისის მოვლენებს, როდესაც ხელისუფლების დაორგანიზებული ჯგუფები თავს დაესხნენ მედიის წარმომადგენლებს და გამოძიებაც კი არ დაწყებულა ნორმალურად ამ საქმეზე. შესაბამისად ისინი თანხმდებიან, რომ დღეს ქართული ოცნება ყველანაირად ებრძვის განსხვავებულ აზრს და მართველი პარტიისთვის მიუღებელნი არიან მედიის ის წარმომადგენლები, რომლებიც ხმამაღლა აკრიტიკებენ მათ. მე მინახე ანგარიშების, რომლებიც სრულიად არარელევანტური სიტყვა შეფასებები არის გაკეთებული. მე როდესაც მოვიკლებით, აღმოჩნდა, რომ ეს ანგარიშები ეფუძნება რომელიმე ესეთ ოპოზიციური არასამთავრობო ორგანიზაციის წარმოდგენებს და შეხედულებებს. საქართველოში დღეს მედია სივრცე არის თავისუფალი. ეს ამას თქვენ ხედავთ საკუთარ თავზეც, იმიტომ რომ ნებისმიერი გამოხატვის თავისუფლება საქართველოში არის რეალიზებული. თუ სადმე მაღალი სტანდარტით არის დაცული მედიის თავისუფლება, ეს არის საქართველოში და ეს არის ფაქტი, ვინაიდან აქ ჩვენ გვაქვს შემთხვევები, რომ მედია ხდება მედიის გამოყენება მათ შორის პოლიტიკური მოტივირებული პლატფორმებიდან და პლატფორმებისთვის. რა შეიძლება თანამედროვე პოლარიზებულ ტენდენციებში, რაც არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად არსებობს, უკვე ჩვეულებრივ მოვლენათაც იქცა სამწუხაროდ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მივესალმეს, თქვენ იცით, პრეზიდენტის გადაწყვეტილებას ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით, ეს იყო ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი, მათ შორის კანდიდატის სტატუსის მოპოვების კუთხით, რა თქმა უნდა, საქართველოში ჟურნალისტებზე თავდასხმები, იგივე 5 ივლისის გამოძიება, არ ვიმდით თავდასხმებზე გამოძიება არ მიმდინარეობს ობიექტურად, რაც ასევე ქმნის უბრალოდ იმ განცდას, რომ პრაქტიკულად ყველა ჟურნალისტი, ვინც ობიექტურია და კრიტიკულია მთავრობის მიმართ, შეიძლება თავდასხმის ობიექტი გახდეს. ნიკა გვარამია იყო პოლიტიკური მოტივით დასჯილი და დაპატიმრებული. აი სწორედ ამის აღიარება მოხდა კიდევ ერთხელ და ამიტომ არის, რომ პრეზიდენტის მიერ შეწყალება გვარამიასი არის პოზიტიურად აღმული. რატომ? იმიტომ, როცა ქვეყანაში არ გვაქვს მართსაჯულება თავისუფალი და მოუკიდებელი, ყველა გადაწყვეტილება პოლიტიკურ აქტორთან დაკავშირებით აღიქმება პოლიტიკურ მართსაჯულებად. ის, რომ მედიის მფლობელების წინააღმდეგ მიმდინარეობს პოლიტიკური მართსაჯულების პროცესი და ამის მომსწრენი არაერთხელ გამხდარვართ, ის, რომ მედიაში თავისუფლად არ ხდება პოლიტიკური დებატები და ის, რომ ჟურნალისტების წინააღმდეგ ამდენი საქმე არსებობს, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმ დემოკრატიის ხარისხის გაუარესებას, რაც არის ქართული ოცნების პირობებში. პირველი და მთავარი, ჩვენ ვერ მივაღწევთ მაგალითად ისეთ ანგარიშებს უსაფრთხოების სამსახურისგან, სადაც კაფე იქნება რომელი ამ ტროლი ქვეყანა, რომელი არ არის ტროლი ქვეყანა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ მივიღეთ პასუხებს, რა პრინციპით არჩევენ ქვეყანაში ჟურნალისტებს, რომლებიც უნდა შემოუშვან და არ შემოუშვან. ერთი რამ ცალსახაა, რომ წყობრი პოლიტიკა ამ თვალსაზრისით არ აგვაქვს და თუ წყობრი პოლიტიკა არ აგვაქვს, ეს ბუნებრივია გამოიწვიოს ჟურნალისტთა უფლებების შელახვას. ევროპის საბჭომ დღეს გამოაქვეყნა ანგარიში პრესის თავისუფლებაზე, სადაც საუბარია საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე ამ კუთხით და დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ მისასალმებელია ის ფაქტი, რომ საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა შეიწყალა პოლიტიკური პატიმარი ნიკა გვარამია, რომელიც დაკავებული მხოლოდ იმის გამო იყო, რომ მის ჟურნალისტურ საქმიანობას ეწეოდა. გარდა ამისა, ანგარიში შეშფოთებულია და შეშფოთებას გამოთქვამენ ჩვენი პარტნიორები იმის გამო, რომ ქვეყნის ანაში საქართველოს ტერიტორიაზე ხელისუფლება არ უშვებს ანტიპუტინისტ ჟურნალისტებს.